გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევთ საწოლებს. პირველი ნაწილი უკვე იყო, რომელმაც დაიმსახურა 500 ლაიქი, მეორე ნაწილიც უკვე იყო, რომელმაც დაიმსახურა 700 ლაიქი, ასე რომ მოვიდა მესამე ნაწილის ჯერი და გვინდა 1000 ლაიქი და მე მგონი აუცილებლად მოვაგროვებთ. წავიდა ძალიან საყვარელი, ძალიან სასიამოვნო რანკინგი გველოდება წინ და 1000 ლაიქი, ველოდები ლაიქებს, კომენტარებს და რა თქმა უნდა გაზიარებებს და წავიდა. კომენტარებში კიდე ბევრი სტიკერები თქვენგან. დავიწყეთ. აბა ჰეი. ვაიმე რა ძალიან ლამაზია და საყვარელია მეორეზე. აუცილებლად ძალიან მომეწონა. აუ, მომეწონა. ძალიან ბევრი რაღაცა ადევს ზედ, მაგრამ მომეწონა. კაი, მესამეზე იყოს. პირველზე ძალიან საყვარლობა რაღაცა მინდა. თან კი თან არა, თან კი თან არა. მომწონს პიცა, მიყვარს, მაგრამ საწოლზე რატომღაც არ მინდა მეშვიდეზე იყოს, ისე რა არ ვიცი. ვაფლი? ვაფლია. ეს ჯერ არ მინახავს, პირველ და მეორე ნაწილში არ იყო. არ არის სასიამოვნო მერვეზე. სადმე პლაჟზე, სადმე სანაპიროზე, სადმე ისეთი ბუნგალოსავით რაღაცა თუ გაქვს, მაშინ კი ისე არა, მეცხრეზე. აუ, ბავშვებს მოეწონებოდათ და ჩემს ბავშვობაში ესეთი რომ მქონოდა ძალიან გავიხარებდი. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ვითომ ისეთია დამღვერელი თვალებით იყურება. პირველზე, არა, მე მომეწონებოდა ბავშვობაში. რა ვთქნა, რა ვქნა და რა ვთქვა, აღარ ვიცი. კარგია. არ ვიცი, მარგა, კაი, სადმე სასტუმროში შეიძლება კიდე სადმე ძალიან და თურქეთში ან სადმე რა ვიცი. ვაიმე, ეს ბაბლ საწოლიც როგორ მომწონს. მომწონს მეოთხეზე იყოს. ეხლა დარჩა ღა მეხუთე და მეათე. აუ, რა ვქნა? არ მომწონს. ვაიმე, მეშინია, მეხუთეზე რა იქნება, კაი, მეათეზე. იე! პიკაჩუ! პიკა პიკა! პიკაჩუმ დღეს მეხუთე ადგილი დაიკავა და მიშველა. ასე რომ ძალიან კმაყოფილი ვარ, მომეწონა ძალიან მეგობრებო, 1000 ლაიქი, კომენტარებში ბევრი სტიკერი თქვენგან და გამიზიარე რა თქმა უნდა, აბა შენ იცი, 1000 ლაიქი და შევძლებთ ამ ყველაფერს და შემდეგს კიდევ გავაგრძელებთ. პაკა!